კიდე ერთი ჩვენი მანქანა, რომელიც იყიდება გზიდან. ამ შემთხვევაში მანქანა არის უავარიო, დარტყმა არა აქვს მიღებული არსაიდან. გაყიდული არის ამერიკას ავტოაუქშენზე, სადაც წვდომა ჩვენს ბაზარზე ძალიან ბევრ კომპანიას არ აქვს და ბევრს არც გაგონილი აქვს. ფასი მისი სანამ გაიყიდებოდა აუქციონზე იყო 7512, რომელიც უბრალოდ გამოყვა ეხლა, ანუ როცა შეყავთ მერე აღარ ხსნიან ამ ფასებს ხანდახან და დღეს უკვე სულ სხვა ფასად არის მოგებული და წამოყვანილი უკვე ჩვენს ნიუ-ჯერსის საწყობშია მოსული მანქანა. აი ესეთი სუფთა მანქანაა. საწვავი ცოტა არისო გვეუბნება, უკანა ხედვის კამერები მუშაობსო. გამოიარა. აი ეს არის სადაც გატარება შეგვიძლია, ანუ სულ ეს მანძილი გვაქვს, იმიტომ რომ მანქანებით არის სავსე. ფაქტიურად მატორს ხმა არა აქვს, ანუ არ ისმის. აი ესეთი უხმო მუშაობა აქვს. ხო, 124 გარბენი აქვს. აი ესე მუშაობს. მანქანა არის საკმაოდ სუფთა.